ეთერში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ და მსურს წარმოგიდგინოთ, ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდით ჩვენი გადაცემის სტუმრები, უნიჭერესი მომღერალი მუსიკოსი მეგი გოგიტიძე და ასევე მუსიკოსი დათო ლონდარიძე. მივესალმებით ჩვენ სტუმრებს, მეგი. მოგესალმები და ესე იგი ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, როგორც იქნა გიპოვე და როგორც იქნა მოაღწია ჩვენთან და მე მართლა ძალიან მიხარია, რომ ის სიმღერები, რომელიც ფაქტიურად არ იყო ჩვენს მუსიკალურ ბაზაში დღევანდელი დღიდან უკვე ჩვენს მსმენელს და მეც ასევე მათ შორის მოგვეცემა საშუალება იმისა, რომ მოვისმინოთ და ვისიამოვნოთ. როგორ ხარ? დიდი მადლობა. მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ვიც გამიხარდება, რომ ჩემი სიმღერები იტრიალებს ჩვენს რადიო ტალღაზე. ვარ ძალიან კარგად. კარგად ხარ, კარ განწყობაზე იმყოფები. Ну, არ დაიდარდო სტუდიაში, შეუძლებელია, რომ რაღაცა განწყობა არ იყოს, ხო? იმიტომ რომ ერთი პერიოდი შენ საკმაოდ ჩვენი ხშირი სტუმარი იყავ, შემდეგ ვიცი, რომ არც იყავი საქართველოში, ხო, რუსეთში. აი, რუსეთის ამბებზე რომ ვილაპარაკოთ, აი იმ სიახლეებზე, თან აქვე გუში მე ვნახე, რომ პიტერში გადაიდო, ხო, რაღაცა კონცერტი, შენი განცხადებასავით იყო ინსტაგრამზე. თუმცა მოსკოვში ხუთში ჯერჯერობით ძალაშია, ხო, ის კონცერტი, რომელიც არის დაგეგმილი და მოდი აი იმ სიახლეებზე ვისაუბროთ, რომელიც თუნდაც ჩვენმა რადიო მსმენელმა არ იცის. კი, სადღაც დაახლოებით უკვე 2 წელიწადია შეიძლება იტყვას მოღვაწეობ რუსეთის ტერიტორიაზე. მაქვს კონცერტები. ამ ბოლო პერიოდში ხელი მოვაწერე კონტრაქტზე MS Group-თან, ეს არის ერთ-ერთი ესეთი ძლიერი კომპანია რუსეთში. სადაც ჩაიწერა შენი ალბომი, ხო? სადაც ჩაიწერა ახალი EP, ანუ მინი ალბომი, ხუთი სიმღერა იყო, ანუ შეტანილი ამ ალბომში, ჩაიწერა რუსეთში, მაგრამ დამუშავდა გერმანიაში. კლაუსი თუ როგორი ხარისხიანი იქნება? კი, და საკმაოდ კარგი გამოვიდა. აქ რა თქმა უნდა არ მისემია ამ ალბომს დიდი რაღაც ფეივერკები, იმიტომ რომ სამი სიმღერა იქედან იყო რუსულენოვანი და ორი ქართული. თუმცა რუსეთში კოსმოპოლიტენის გამოკლებებით, ესეთი ჟურნალია ძალიან ისეთი, ხუთეულში შევიდა, ანუ ალბომი, საუკეთესო ალბომების ხუთეულში შევიდა ეს ჩემი ალბომი, შეიძლება ითქვას. და რა ვიცი, პერიოდულად ვარ საქართველოში. ეხლა ამ პანდემიის პერიოდში ძირითადად ვიყავი აქეთ. ზაფხულში მქონდა რამოდენიმე კონცერტი. ძირითადად ქაბულეთში, ხო? ბათუმში, ხო, ბათუმში. ძირითადად ზაფხულში სხვაგან სადადა იყოს კონცერტი, არც ვიცი. ბათუმში მქონდა ძირითადად კონცერტები. ქაბულეთში არ მქონია წელს, მაგრამ ნუ ქაბულეთში ჩემი ესეთი ქალაქია, იქ დავიბადე და გავიზარდე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბათუმში იყო კონცერტები და რაც შეეხება კონცერტებს, რომელიც გადაიდო, ანუ 5 დეკემბერს არის მოსკოვში, ну, 16 ტონ არის ესეთი კლუბი. იქ იქნება კონცერტი 11 დეკემბერს იაროსლავში, 13 დეკემბერს ისევ მოსკოვში. ანუ ძირითადად ზალაშია, ხო, ეს კონცერტები. უბრალოდ პიტერის კონცერტი გადაიდო. მე არ ვიცი რამდენად აინტერესებს ეს ქართულ მსმენელს. რატომაც არა, შენს გულს შემატკივრს მე ვფიქრობ, რომ აინტერესებს. რატომაც არა. საჭირო ინფორმაცია და იმ ალბომზეც, რაც აღნიშნე, აუცილებლად დაიწერება ჩვენს გვერდზე, ვისაც არ ქონდა მსგავსი ინფორმაცია. კი, და მოგაწოდებ სრულ ლინკებს, ანუ ზოგადად სადაც შევიდა საუკეთესო ათეულში, როგორ რომ ჟურნალში და შემდეგ. და რაც შეეხება პიტერს, პიტერში გადაიდო, იმიტომ რომ თვითონ ჩემი ორგანიზაციამ მომაწონდა გუშინ ინფორმაცია, რომ 50 კაცზე მეტი შეკრება პიტერში, ანუ ესე ერთი კოვიდიდან გამომდინარე, ხო, კოვიდ ვირუსიდან გამომდინარე, არ შეიძლება, ანუ რაღაც ისეთი კანონი მიიღეს და რა თქმა უნდა, ხა 50 კაცის ну, ჯობია რომ დავიცადოთ და რომ გავივლის სიტუაცია. ისა მე რუსეთში აი რომელი სიმღერა მოსწოთ შენი რეპერტუარიდან, აი ეს განსაკუთრებული სიყვარულით რომელი სიმღერის მიმართ არიან შენი რეპერტუარიდან? რა თქმა უნდა, ძალიან უყვარს ნუგეშინია, ძალიან უყვარს, აი უყვარს ყვავილების ქვეყანა, უყვარს ვიცი და აღალე, უყვარს, მე მგონი უყვარს ყველაფერი, რასაც ქართულად ვღერი. და მე ხო არ მარტო ქართულად მე რუსულადაც. ანუ რუსული პროგრამაც გაქვს? რუსიანობაში რამდენი სიმღერის განსა პროგრამას ვერ დავარქმევ, ესე და რაღაც არც ვითვლი, მაგრამ რუსულადაც მაქვს დაწერილი სიმღერები, რომელსაც რუსულად მე თვითონ ვასრულებ, ჩემი ტექსტები ძირითადად კი არა, ჩემი ტექსტით. მიხვდეთ იმის რა, ხა ძალიან გადასარევად რუსულად ვერ საუბრობ, მაგრამ ისე პირდაპირ ქართული და თარგმნი და არა, რუსული რატო კარგი იყო ძალიან ის მიმართ, რომ რაღაც შეცდომებს ჰქონდა იმ მიმართვაში, ხო, მაგრამ ისეთი უაქცენტოდ, ხო, რაღაცა. And
წერ, ანუ პირდაპირ მნიშვნელობით ქართულიდან გადამაგ პირდაპირ რუსულად და სა თქმა უნდა ადამიანებს ხვდებათ, იმიტომ რომ მათთვის ცოტა ლოგიკო ენაზე კი არის დაწერილი ის მათ ენაზე, მაგრამ ну, а может თავის ის აქ შემეძლო თავის უფლად არ მომღერა რუსულ ენაზე და რაღაცნაირად მომღერა მხოლოდ ქართულ ენაზე, მაგრამ მე ჩავთვალე საჭიროდ რომ მე მინდა რომ ესმოდეთ ის რასაც მე ვამბობ. რასაც ჩვენ გულისხმობთ. მე მგონი ყველა მიცის და ბევრმა ალბათ რომ მადლობა ღმერთს რაღაცა მარტო კენჭებზე და ვარსკვლავებზე არ მღერი, ყოველ სიმღერაში აზრიდებს. კი, ცხოვრებისეული. ეს აზრი არამარტო ცხოვრებისეულია, ხანდახან ცოტა ესეთი რევოლუციურიც არის, ხანდახან შთაგონებით. არ ვიცი, ძალიან ბევრნაირი. ამიტომ ეს ჩემი გადმოსახედით, ხა ვიღაცის გადმოსახედით შეიძლება ეს არის იყოს და არც მაინტერესებს ვიღაცის გადმოსახედი. და ეს მაინტერესებს აი ეს ხუთი სიმღერა, რომელიც აღნიშნე ალბომში, რომელიც არის, ანუ არის სამი რუსულენოვანი. ხო, რუსულენოვანი ტექსტი შენი არის. სულ საერთოდ უნდა დაგხრო ყველა ყოფილიყო რუსულენოვანი. იმიტომ იქიდან გამომდინარე რომ იქ უკვე რადიოში რაც ტრიალებს იმღერ, ისინი მხოლოდ რუსულენოვანს იღებენ. ესე როგორ ვთქვა, რეკლამის სახით, ანუ თუ რადიო წაიღებს, ვთქვა, რუსული უნდა წაიღოს, ანუ ქართულს კონცერტებზე კი უსმენენ, რაღაც კი არის რაღაც რადიო, სადაც გამ, მაგრამ ძირითადად უნდათ რომ რუსული სიმღერები ყოფილიყო, მაგრამ ძალიან ვიბრძოლე ერთი სიტყვით, რომ ეს ორი ქართული ვიბრძოლე კი არა, ნუ ეს უდაოდ ქართული უნდა ყოფილიყო ორი და და დრო მოვიდა იმის რომ რიგით პირველი სიმღერა დავაპრემიეროთ ჩვენს ეთერში, სიმღერა არ დაიჯერო. კი, ეს ესეთი სიმღერა. აბა როგორი ისეთი? როდის დაიწერა ეს სიმღერა და ეს სიმღერა დაიწერა, რომ ჩამოვედი მოსკოვიდან, სადღაც ზაფხული არ იყო ჯერ კარგად და აი რა პერიოდით გიწევს ხოლმე ანუ წასვლა? თუნდაც აი ოჯახი და გამომდინარე, როგორ ახერხებ ორი შვილი, ოჯახი? კი, ანუ ნუ მადლობა ღმერთს, რომ ჩემი ოჯახი ძალიან მიწყობს ხელს, ჩემი მეუღლე ჩემთან ერთად არის, როცა მე მივდივარ პერიოდულად ბავშვები ხან ერთი ხან მეორე მიყვავს, თუ არა და ან დედა ჩემს ან დედამთილს უწყობს. რაღაც თუ იქ ხვდები რომ უკვე ძალიან გადატვირთული გრაფიკია და უკვე გასვლა თვითონ ქალაქიდან და ტურია, ამ შემთხვევაში ტოვებ ხოლმე ბავშვებს. თუ არა ძირითადად თორე, ანუ ძირითადად იქეთ ყავს ხოლმე ბავშვებიც. ეხა მთელი ორი წლის განმავლობაში სისტემატიურად შეიძლება ითქვას იქეთ ვიყავი, პერიოდულად ჩამოვდიოდი აქეთ, ანუ რაღაც კონცერტები რაც იყო ამ პერიოდში, ანუ მოვდიოდი და და სწორედ აი ამ ერთ-ერთ ჩამოსვლაზე დაიწერა, ანუ ეს სიმღერა, რომელსაც ახლა მოვიწერე. ახლა ჩამოსვლაზე დაიწერა ეს. ანუ ფაქტობრივად კოვიდის პერიოდში, ხო? ხო. კოვიდის პერიოდში დაიწერა, კი ბატონო. და რაც ყველაზე ესეთი მომენტია, რომ ეს სიმღერა რაღაცნაირად მე თვითონ ძალიან მომწონს. იმიტომ რომ ზოგადად ყოველთვის ვერიდები და უფრთხი ვარ ხალხზე, რა რაღაცა რიმის ჩაი რომ არ დაიჯერო ან დაიჯერიან რაღაცა, ნუ ესეთ რაღაცეების და ასე შემდეგ, ანუ ის იდეოლოგიის რაღაც კუთხით გატარებას, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა არ ეხება ხა კოვიდს არანაირად, ეს ეხება ადამიანებს, ეს ეხება ჩვენ რეალობას, რომელსაც ვერსად ვერ გავექცევით. და რა ვიცი, ალბათ მომწონს ეს სიმღერა. და მოდი მოვისმინოთ, რომ სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა, რომელსაც ახლა გავაკეთე. ეს სიმღერა ჩაიწერა ბათუმის სტუდიაში, ტექსტის და მუსიკის ავტორი ვარ მე. ჩაწერა თვითონ იასონ ხომერიკმა, გიტარაზე უკრავს ამ სიმღერაში შესანიშნავი გიტარისტი მამუკა ქათამაძე, პაატა ბურჭულაძე დასარტყამ ინსტრუმენტზე და ბასზე გოგიტა ორაგოლიძე. ანუ ძალიან ისეთი საინტერესო, ძალიან კარგი ბათუმის მუსიკოსები, რომლებიც მე ძალიან მიყვარს და ხშირად მათთან ერთად როცა ჩამოვდივარ ვაკეთებ კონცერტებს. მოდი ვისაუბროთ ისევ და ისევ რუსეთზე. იმ კონტრაქტზე, რომელიც გაფორმდა, რომელზეც წინა ჩართვაში ვისაუბრეთ, რამდენხნიანია და აი რას მოიცავს? ანუ გარდა კონცერტებისა კიდევ არის ალბომების ჩაწერა დაგეგმილი და აქვე მინდა გავიხსენოთ პროექტი, სადაც ორსულმა მეგიმ შეასრულა ყვავილების ქვეყანა. აი ეს მომენტი, თუნდაც ახლა ანი ლორაკზე საუბრობდი მე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასე გამორჩეული მომღერალი ჩემს პირადად მე ძალიან მიყვარს და აი შენი სახელი და გვარი რომ წარმოთქვა იმ მომენტში ჟუანტელმა დამიარა, ძალიან გამიხარდა. მოდი გავიხსენოთ ეგ პროექტიც. ესე იგი, მოდი მაგიდან დავიწყოთ, ბოლოდან დავიწყოთ და უპასუხეთ. ესე იგი, ეს იყო 2014 წელი, უკრაინული ვოისი და ვიყავი ფილმზე, ანუ სამი თვის ფილმს მე ვიყავი უკვე, როდესაც ამ პროექტში ანუ მიიღეს ერთი სიტყვით და ეს პროექტი ყველა მის ალბათ რომ გრძელვადიანია,
ნასარმედის ჩაწერები მე ბოლოს უკვე ლაივს ასე ერთი რამოდენიმე თვე გრძელდება და ისე დაემთხვა რომ ზუსტად მე-19 თვემდე ფინალამდე ვიყავი ამ პროექტში ფერმძიმე უკვე ერთი სიტყვით ბავშვიც იზრდებოდა და მეც სუქდებოდი მაგრამ ძალიან მაგარი პერიოდი იყო იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩემთვის ისეთი მნიშვნელოვანი ეტაპი იყო და ყველაზე მნიშვნელოვანი ის იყო ანუ ამ პროექტმა ბევრ რამეზე თავისთავად იმოქმედა ხო დროსთან ერთად ანუ იმ მომენტისთვის ჩემთვის აუცილებელი იყო რომ ანუ თუნდაც ფეხმძიმე ადამიანი ვიყავი ხო ყოფილიყავი რაღაცა საქმით დაკავებული და იმ საქმით რომელიც მე ძალიან მიყვარს და რაღაცნაირად თავისთავად ძალიან ბევრი გამოცდილება მომცა ამ პროექტმა და ასე შემდეგ გავიცანი ძალიან ბევრი კარგი ადამიანი, რომლებსაც ჰქონდათ მუსიკალური კარგი გამოცდილება და რა თქმა უნდა, რაღაც მომენტებში ეს ყველა მუსიკოსი ჭირდება. ერთი სიტყვით კარგი ხარ. და დღეს აი რუსეთში არიან თუ არა მომღერლები, რომლებთანაც გაქვს ეს მეგობრული დამოკიდებულება? ძალიან ისე ისე ზოგადად მე არც შეიძლება ითქვას საქართველოსიც კი ძირითადად ყოველთვის რაღაცა ჩემი ერთი განხრით ვარ და მივდივარ ჩემი გზით. დიდად თუნდაც ჩემ სფეროში მეგობრები არ მყავს არც აქ და ზოგადად არსებობს ამ სფეროში მეგობრობა, როგორ ფიქრობ? ალბათ გააჩნია ადამიანს, თორე თუ ადამიანს, ну, თუ ადამიანს აქვს რაღაცა სული ნორმალური ყოველ შემთხვევაში ის ასფეროშიც არ უნდა იყოს. მე არ ამგონია რომ რაღაცამ გააბოროტოს ან რაღაცამ პირიქით გააკეთოს ობილოს ან რაღაცა ის თავისი გაგებით იქნება ყოველთვის ის ერთი როგორიც არის. უბრალოდ სხვადასხვა გარემოში ხო? ამას არ აქვს მნიშვნელობა. ბევრ ადამიანს კი ბევრ მუსიკოსს ვიცნობ ძალიან ბევრთან მაქვს შეხება, მაგალითად თავიდან როცა ჩავედი, რაღაც ახალი სიმღერა ჩემი ჩაიწერა და გეთა თოფურია მაგალითად ძალიან ისეთი ანუ ჩემი ძლის თან ანუ ახლობლობაც გვაქვს ჩემი ძლის ბავშვობის დაქალიერდნენ რაღაცა აქედან გააზიარა იქ ნუ ბევრს ნიშნავს ხო თავიდან როცა ქვეყანაში რაღაცა ესეთი მომენტები არის ბევრი მაგრამ ძირითადად მე ჩემი ყოველთვის ჩემთვის არის მუსიკა რომელსაც მე ვაკეთებ ჩემი გზა რომელიც ყოველთვის თავში მიდევს არასოდეს ძირითადად არასოდეს არ ვითქვიფები არც ერთი საზოგადოების ფენაში შეიძლება ითქვას. ხარ შენ თუ შენ ბენდთან ერთად? ჩემთვის, ჩემს მუსიკოს, ჩემს მუსიკასთან, ჩემს კონცერტებთან, ჩემს ტვინთან ერთად ვარ ყოველთვის ძირითადად და რა თქმა უნდა ჩემი ოჯახი. ანუ ეს რაღაცა ორი კუნძული მაქვს, საიდანაც ხან იქეთ გადავდივარ, ხან აქეთ გადავდივარ. ასე რომ, რა და რა შეიძლება ახლა იმ კონტრაქტს? კონტრაქტი არის საკმაოდ დიდხნიანი, შეიძლება ითქვას 10 წლიანი კონტრაქტს მოვაწერე ხელი, თუმცა ამ კონტრაქტში შევიტანე ალბათ 15 პუნქტის ცვლილება. ну, რა თქმა უნდა, კონტრაქტს აწერხელს მაგალითად იქ საქართველოს შედიოდა ამ კონტრაქტში, ანუ რაღაც მე ამ ქვეყანაში თქვა ეხა თქვენთან რადიოში რომ მოსულიყავი, უფლება უნდა ამეღო იქედან და რა თქმა უნდა ეს პირდაპირ ამუშალე მე თქვი ჩემ ქვეყანას არეხებით იქ, ну, სადაც მინდა, რასაც მინდა, როგორც კონცა, ასე შემდეგ სრულიად და უფრო თავისუფლება გაქვს. ხო, მაგრამ იმიტომ თვითონ იცოდნენ რომ ვთქვათ ვიღაცასთან რომ მისულიყვნენ, ვიღაცა შეიძლება ყველაფერზე წასულიყო, ოღონდ კონტრაქტზე მოეწერა ხელი და მე რაღაც ერთად ამ ბევრი მყავდა გაშვებული და იცოდნენ ვისთანაც მოდიოდნენ შეიძლება ითქვას, ანუ ანუ აწლიან კონტრაქტზე საუბარი. ხო, ხო, ყველაფერზე თქმა უნდა იქ ეხებოდა იმას, რას მე ვიმღერებ, რა ენაზე ვიმღერებ, როგორც მე მინდა ჩემ სტილს არ შეეხოთ, არაფერს, ანუ აბსოლუტურად ჩაცმას ასე შემდეგ. აბსოლუტურად ყველაფრისგან შეიძლება ერთგვარად გავათავისუფლე, მაგრამ რა ვიცი, ბონუს კი გამიკვირდა, ისე მაინც რატომ მოაწერეს ხელი, ნამდვილად არ ვიცი. ოღონდ მართლა, მაგრამ ეთყობა უღირს. ეთყობა კი უღირს და იმდენად მოსწონთ შენი რეპერტუარი და შემოქმედება. ამ ეტაპისთვის იმას, რასაც ვაკეთებ მე, ძირითადად ეს ლაივ კონცერტებია თუ ჩანაწერებია თუ ძალიან უკვე შეიძლება ითქვას ძალიან დიდი massa მისმენს იგივე თუ მუსიკი თუ იცით ეს არის ძალიან დიდი დარბაზი რომელშიც უკვე solo კონცერტი მქონდა ასევე წერეთელის галерея არის ვაშლი ესე ქვია და მაგარი იქაც კონცერტი კლუბებში რავი შეცნაცით ტონ ასე შემდეგ და ხუჩის გამართება კონცერტი ხო ისე მაქონდა კიდევ განმეორებით იქნება და ძალიან ძნელმა ძალიან დიდ მასაში გადის ეს ყველაფერი ძალიან კარგი მე მინდა რომ მაგრამ მე ძალიან მიხარია რომ ეს რაღაცა არ ხდება ჩემი რაღაც თქვათ აი მოდი ამას ვიმღერებ იმიტომ რომ რაღაცა გახიდეს ან რაღაცა ეგეთი არა ანუ
სრულიად მივდივარ ჩემი ანუ ის რაც გემღერება ის გულით და ბუნებით და ეს მოწონს ძალიან პირიქით. მოკლედ ერთ-ერთი ისეთ გამორჩეული გადაცემა იქნება წელს ჩვენს უდარდელ ტალღაზე მეს ვიტყოდი და მადლობა დათო რომ არა შენ თავისთავად და ესეთი ფანტასტიკური სიმღერები ვერ შესრულდებოდა დღეს ლაივში ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მადლობა მეგი ჩვენთან მობრძანებისთვის ძალიან მიხარია ის რომ როგორც იქნა შევხვდით ერთმანეთს და თან უკვე ძალიან მალე პრინციპში თვის ბოლოს აპირებ ხომ ისევ გამგზავრებას და მოვასწარით ეს პრემიერები ცოცხალი შესრულებები ახლა უკვე ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა სრულდება ან დასრულდება სიმღერით ვიცი დაგღალე რომლის ცოცხალი შესრულება მოვისმინეთ YouTube არხზე ამ სიმღერას ძალიან ბევრი ნახვები აქვს და დღევანდელი დღიდან უკვე ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოს ეთერში გაჟღერდება და ჩვენი მსმენელიც მოითხოვს ისე ამოვნებს ასევე მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ყოველი ახალი სიმღერა რომელიც ჩაიწერება ქართულ ენაზე პირდაპირ გამოგხდება. ხო, ჩვენ უკვე შევხვდით მეილი გაქვს და თუ კი საქართველოში არ იქნები, ფიქრობ სატელეფონო. ნუ თუ ისე გაგზავნა კიდე რომ ვეღარ მომაგენით, სატელეფონო ჩარჩვითაც რომ გამოგიგზავნა. ხო, სატელეფონო ჩარჩვითაც შეგვიძლია დავაპრემიეროთ და მე მინდა სადაც არ უნდა იყო, რომ ქვეყანაში არ უნდა იყო, ძალიან ბევრი წარმატებები გისურვებ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა მე ფიქრობ მსგავსი ნიჭიერი ადამიანი მე ძალიან მეყვარს შენი შემოქმედება და მართლა მინდა დიდი მადლობა გითხრა ჩვენ თამობზანებისთვის, ლამაზი სიმღერებისთვის, დათოს დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით და გავაჟღეროთ სიმღერა, ვიცი, დაგხალე.